მეგობრებო, მოგესალმებით. მე მინდა დამდეგი ახალი წელი მოგილოცოთ ჩემ საქართველოს, ჩემ მაგარ ხალხს, სამარგალოს განსაკუთრებით დიდი სიყვარული. ხო, რაღაც ინციდენტი მოხდა. არ არის ეს რამე საამაყო, უბრალოდ ერთი უნდა ვიცოდეთ ყველა. ქართველები ვართ ამოყვარეები. როდესაც ჩემს ოჯახს, ჩემს ახლობლებს ეხებიან, ყოველთვის პასუხი გვექნება და ასე გავცემთ ყოველთვის პასუხს. ეს არის და ეს. აბა, ჩემო ვიქტორ, მიულოცოთ. მოგესალმებით მეგობრებო, გილოცავთ დამდეგ ძველი ახალ წელს მრავლად დაესწარით. მადლობა გვერდში დგომისთვის, ყველაფერი კარგად არის. როგორც ირაკლიმ თქვა, ყოველთვის გაეცემა პასუხი ამ უსამშრომლოებს, სადაც არ უნდა ვიყოთ. მადლობა კიდევ ერთხელ და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. მრავალ ძველით ახალ წელს დაესწარით კიდევ ერთხელ, ბედნიერად, ჯანმრთელად. აბა ჰე, მაგრად იყავით.